Morigi Ierishi mediaze amjerat Kutaisis satransporto companiis sazogadobestan urtiertobis specialistis mkhridan Nino Abdaladze socialur kselshi aktivurad aqveqnebs diskriminatsiul postebs sadats sajarot moitkhos mistvis mitsodebuli satelevizio paketidan mtavari arxis formulas TV pirlisa da Kavkasiis amoghebas is mzgavsi kmedebisaken sxvebsats mouzodebs. Telecompania Megativi შეეცადა Nino Abdaladzestan დაკავშირებას და ჩაწერაზე შეთანხმებას, თუმცა მოგვიანებით მან ჩვენს სატელეფონო და Facebook ზარებს არ უპასუხა. Უფრო მეტიც, მან Telecompania Megativi ჟურნალისტი Messenger-ში დაბლოკა. Მისი პროფილის გადამოწმების შემდეგ კი აღმოვაჩინეთ, რომ ყველა აღნიშნული პოსტი წაშლილი იყო. Iribiz ეწოლა მედიაზე, ასიაფასებს ჟურნალისტი და ეთიკის ქარტიის წევრი ნათია კუპრაშვილი ქუთაისის სატრანსპორტო კომპანიის თანამშრომლის მიერ გავრცელებულ საჯარო პოსტებს. Მისი გარკვეული ნაწილები არის კოპირებული სხვა მსგავსი ტიპის განცხადებებისგან და კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ეს ერთგვარი რაღაცა ირიბის ეწოლა კრიტიკულ ოპოზიციურ ღია, თქვათ, რომ ესენი არიან ოპოზიციური არხები, ამაში პრობლემა არ არის, გაცხადებული აქვთ ამის შესახებ ამარხებსაც, მათ მიმართ ესეთი დისკრიმინაციული და განცხადება იყო ორკესტრირებული და ორგანიზებული ზოგადად საჯარო სამსახურების მხრიდან. Ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ძიმესურას, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ ქვეყანაში და რომელსაც უკვე არაერთი ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაცია და ჩვენი პარტნიორი ქვეყანა გამოეხმაურა, რომ ხელისუფლება თვითონ არის პასუხისმგებელი იმ ძალადობაზე, რომელიც ხორციელდება ჟურნალისტების და მედიის წინააღმდეგ. Ძალიან ცუდია, რომ ეს ქალბატონი საჯარო მოხელე ჩაეწერა მათ რიგებში, იმიტომ რომ ეს რეალურად ეს პოსტი გარდა იმისა, რომ აჩვენებს, რომ ის ძალიან მორჩილია სულალური ინიციატივების და არამხოლოდ სულალური, არამედ დანაშაულებრივი ინიციატივების მედიის წინააღმდეგ, ასევე აჩვენებს, რამდენად უციგნურნი არიან მედიურად ეს ადამიანები, იმიტომ რომ ამ არხების ჩახსნას მაქთის სამ შემთხვევაში პაკეტიდან ნამდვილად არ სჭირდება მაქთისთვის მიმართვა. მეცაც კეთქო, თუ პულს ვერ იყენებენ შესაბამისად და არ შეუძლიათ გამორთან, შეუძლიათ აირჩიონ არხები, ან თვითონ მე შეუძლიათ როგორც მომხმარებელმა გააცხრიონ არხები, უბრალოდ არ გამოუჩნდებათ პაკეტში. Ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს მათ მედიურ უციგნურობას. უციგნურ პოსტთან გვაქვს საქმე ძალიან სამწუხაროდ. Ის რაც ჩვენ წავიკითხეთ. ხარია ამას, რომ ამბობ, ნამდვილად არ გვახარებს ჩვენ ასეთი ტიპის კრიტიკა ნებისმიერი ტიპის საჯარო მოხელის ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს მარტო ამ ადამიანზე კი არა ისახება ცუდად. Არამედ თითოეულ ჩვენ მაყურებელზე აისახება ცუდად, იმიტომ რომ მაგალითად დღეს ბატონი შარლ მიშელი, რომელიც ასევე საუბრობს ღიად იმ უკუსლებზე დემოკრატიის, რომელიც მოქმს ამ ქვეყანაში, აქცენტს აკეთებს მაგალითად ევროკავშირის მაკროეკონომიკურ მხარდაჭერაზე. Ასევე იგივე ხდება ჩვენს თქვათ პარტნიორ ქვეყნებთან. შემცირებულია ტურისტების რაოდენობა. Იმიტომ კი არა, რომ თქვათ რაღაცა ტიპის ვირუსი იყო. Არა, ამ ვირუსის მომძლავრების პერიოდში იყო მატება, მაგრამ როგორც კი ისეთი ტიპის ძალადობა გამოიხატა მედიის მიმართ და არამხოლოდ ტურისტის, ერთ-ერთი ტურისტის მიმართ თბილისში, ამ პირდაპირ ასახვაპოვა ამაზე. თითოეული ადამიანი ჯიბეზე იმოქმედებს. Ჩვენ ასევე შევეცადეთ კომპანიის ხელმძღვანელს გიორგი გიორგობიანს დავკავშირებოდით, თუმცა არც მან უპასუხა ჩვენს ზარებს. მოგვიანებით კი მოგწერა, რომ ქუთაისის მერიის პრესსამსახურთან შეგვეთანხმებინა მასთან ინტერვიუ, თუმცა მერიის პრესსამსახურთან კომუნიკაციის მიუხედავად გიორგობიანთან დაკავშირება ვერ მოხერხდა.